Ხელოჩა ulica და ქედის მუნიციპალიტეტების რამდენიმე სოფელში მოსახლეობა გარეული ცხოვლის მომრავლებაზე საუბრობს. დათვების ლიკვიდაციის ნებართვის მისაღებად მოთხოვნა გარემოს დაცვის სამინისტროშიც გადაიგზავნა, გამოქვეყნდა შესაბამისი დადგენილებაც. საკითხს მოქალაქების ნაწილმა პეტიციით უპასუხა. აგერ 10 მეტრში მომდა სახლი. Mihail Jorjate Sopoši datuabis gamučeli sambauskoba. Sacchorobal sahlebtan akhos datuabi bolos randomime dghis cin gamučnen. Mosakhleoba irtsmneba rom gareulma tskhovelma khekhili da simidis mosavali gaanadgura. Tventon aris tqeshi bevri tskhavli. Datvi imit ikvebeba. Es qvelaperio mospovamtobloba nadiesats menshia. Akidan 6 kilometrshi qaniezi gvak, ert kota ardatia ikha simindi. Დათვების მომრავლებაზე საუბრობენ ხელვაჩაურშიც. გარეულმა ცხოველმა მაჭახლის ხეობის მხოლოდ ერთ სოფელში 7 მსხვილფეხა პირუტყვი გაანადგურა. მოსახლეობა დახმარებას ითხოვს. ხილის ბაღები დაამტრია, შეუჭამა სიმინდი, ნათესები გაანადგურა და ასეთი ხდება რა, ყოველდღე თითქმის ხდება დათვი. მოსახლეობა ითხოვს მიცენება ლიკვიდაციის მოკვლის ან რაიმე სპეციალური ჯგუფი გამოიყოს. Ხელოჩაურის გამგეობამ საქართველოს გარემოს დაცვის სამინისტროს გარეული ცხოველის ლიკვიდაციის უფლების მიღების მოთხოვნა მიმართა. ჩვენ მუნიციპალიტეტს არავითარი კანონის მიღების უფლება არ აქვს, რომ დავთოთ უნებას სიტყვაზე დათვების განადგურებისა, არის თავისთავად კომპეტენტური ორგანიზაცია, რომელიც ამ მიმართულებით მუშაობს. ჩვენ მიმართეთ და ველოდებით პასუხს, იმიტომ რომ ეს განსაკუთრებული მნიშვნელობის ექნება გამოდინარე, რომ საშიშროება არა გამორჩული ფატალური შედეგით დასრულდეს რეგულაციას კანონთან შესაბამისად. მამებსებაში რომ როცა შემოგივარდება იმაში რა ქვია სოფელში დათვის მონადირეება გაანადგუროთ მხოლოდ ადამიანების უსაფრთხოებასთან დაკავშირებით ვახდენ ჩვენ რეაგირებას მეორე ძალიან მნიშვნელოვანი ყველა შემთხვევაში არის დადასტურებული ფაქტები. გარემოს დაცვის სამინისტროში აცხადებენ, რომ დაცვის ლიკვიდაციას უნებას მაგალითად, თუმცა მკაცრადაა განსაზღვრული მათი რაოდენობაც და წესები. დაცვის რაოდენობის რეგულირების კონცეფციების განხორციელებისთვის უფლებამოსილების დელეგირების შესახებ 1 ოქტომბერს პრემიერ-მინისტრის განკარგულება გამოქვეყნდა. თვითმმართველობა ქირაობს სპეციალურად მონადირეს, რომელსაც მხოლოდ იდენტიფიცირების შემთხვევაში, რომ ეს ნამდვილად თავდამსხმელი ცხოველია, აქვს მისი ლიკვიდაციის უფლება. ანუ არავინ არ მიდის ტყეში, არ მისდევს ნაყალებს და არ ცდილობს იდენტიფიცირებას. ეს ნამდვილად ის დათვიან, ის გელი იყო თუ არა, რომელიც იყო ჩამოსული. დღეს მდგომარეობით, აი ასეთი მომართვების საფუძველზე, მხოლოდ 3 დათვის გარემოდან ამოღების ნებართვა გაცემული. პრემიერის გამოცემულ განკარგულებას პროტესტი მოჰყვა. ინტერნეტ სივრცეში პეტიცია გაჩნდა გადავარჩინოთ ქართული მურადათვები დახოცვისგან. საქართველოს მთავრობის მიერ მიღებული სასტიკი და დამღუპველი გადაწყვეტილება საბოლოოდ მოსპობს ისედაც გადაშენების პირას მისული ქართული მურადათვის არსებობას, რომელზეც ნადირობა აკრძალულია და ის წითელ წიგნშია შეყვანილი. მოქმედი კანონმდებლობით დათვის ლიკვიდაცია ჯარიმას ითვალისწინებს.